ეხლანდელმა ადამიანმა რა ქნას იმ პენსიონერმა მართლა რომ გროშები არის დანიშნული და ჩვენ მოგიმატებთ 35 ლარი. შეიტენეთ თქვენი 35 ლარი. თქვენ მართლა დამპლებო თქვენა ვის აგიჟებთ ბიჭო 35 ლარის კი არა მილიონნახევრიან ფოსტებს გადიხართ აქეთ-იქით რა. წედი თქვენი რა მართლა რა. ვის აგიჟებთ და ვინც შეირგეთ კიდე თქვენ მართლა მონური სულის ხალხი ხართ სულ ყველა რა. შეირგე და ტაში დაუკართ, მაგრამ ეხლა მკითხავ იქიდან ალბათ. აბა რა ვქნაო ძმაო? ეს მაინც მოგვცეს 35 ლარიო. როგორ ყოფნი ძმაო, ფოკუსნიკები ხართ, არ ვიცი რა ვიცი რა. მართლა მე ვარ გია კორკოტაშვილი. ამ ქვეყანაში თითქმის ყველას ვიცნობ. ყველასთან ტკბილი დამოკიდებული მაქვს ვიღაცა ნაბიჭორების გარდა რა. ისინი არიან ნაბიჭორები, პირდაპირ ვიტყვი, ვისთანაც კაი დამოკიდებულება არა მაქვს რა. ვინც ჯიგარია, ვინც აი ესე, ისეა, იმათთან ვარ ძმაკაცურად რა მამაშვილურად, დედაშვილურად, უფროსების პატივცემელად. ბიჭო, მე მიჭირს, მე მიჭირს, რომ ოთხი შვილი რაღაცნაირად იქ იმას წავეხმაურო. რამეზე კი არ ვამბობ, დედას ფიცა ვარ რა. აი ელემენტარულ რაღაცეებში მიჭირს. და ამ პენსიონერებს აბა რა იქნება? ან ვეტერანებს ბიჭო რაღაცა გროშებს რომ მიუგდებთ და ვაიმე რა, აი არ ვიცი რა, მოგახევდით მაგ თავყბას რა, თქვენ ღორებო თქვენ რა. იმიტომ არ ატარებ არჩევნებს, რომ 53% ნაყიდი გაქვს რა. კაი, გაყალბებული არა გაქვს, ნაყიდი გაქვს. კი ბატონო, როგორ რაც გინდა ეს არის და თქვენი ფარჩაკი დედა ვატირე, ვინც კიდე ხმები გაყიდეთ რა. თქვენ ფარჩაკებო მთელი ცხოვრებით ფარჩაკებო რა. ამას გეტყვით მეც არაფერს.